როგორი მამაა ნიკოლოზ დორიუკი? ჩვეულებრივ ერთადერთი იმ განსხვავებით, რომ მამები ყველა ნორმალური არიან სიმაღლე და მე ცოტა მაღალი ვარ სიმაღლეში. დიღმის ბაზაზე ვცხოვრობდი, არც ბინა არ მქონდა არაფერი, ბალიშის მაგივრად ბურთი მეკავა ხელში და ბალიშის მაგივრად ბურთზე მეძინა მე. ბურთით მეძინა. აი ჩუჭიო რა, ეს თითები რა, ესე რო არ დავკარგო ხო ბურთის გრძნობა. არ მომწონდა ხარისხი იმინა წვრთნელების და მერე გავიგე რატო. მერე გავიგე და კიდე ერთხელ ვიმეორებ სამწუხაროა. უბრალოდ შურდათ რა, არ უნდათ რომ მეორე დერვიგინი ყოფილიყო, გამიგეთ? თქვენი შვილიშვილი იქნება თქვენზე მაღალი. კი. აი მერე იქნება მეორე დერვიგინი ნაგრევში. არ მინდა ეხლა გვარები და სახელები ვთქვა, ვინ გამომიძახა, სად გამომიძახეს, რა მანქანით მოვიდნენ ჩემთან სახლში, ანტენიანი იყო თუ რაც იყო, მე მგონი ვხვდები. ნახევარი საათი მეუბნებოდნენ, რომ ეგრე არ შეიძლება, ესე გააკეთე, ეს არ შეიძლება. თორემ შენ თუ წახვალ თუ დარჩები, მშობლები ხო აქ არიან. ერთ ადგილას იმას იყო ეგეთი. ხო მივხვდით, ტკაჩენკო ზურგით არის. დავიჭირე ეს მომენტი, რომ უბწკიდა ტრაკზე. თან ისე მოუწკინე, მე მგონი ძალიან მაგრა მოუჭირე რა. რომ მოტრიალდა და აი ეს ხელი რო დამიქნია ასე. ნამდვილად დიდი ხანია მე ესე გულწრფელად და ესე თავისუფლად, ესე ნუ უბრალოდ მე ისედაც უბრალო ვარ, მაგრამ უბრალოდ რაღაცნაირად შემოჭილი, აი რო ვთქვათ, არ ვიყავი თქვენთან. სამწუხაროდ მე ადრე არ ვიძახოდი მაგას, არ ვლაპარაკობდი, ეს ჩემში იყო, გულში იყო ეს ჩადებული, მაგრამ იყო ეგ მომენტი და ეხლა ვყვები თქვენთან, რომ მამების დრო ყოველ ოთხშაბათს 20 საათზე.